დავაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში და ვიწყებ ძალიან საინტერესო და ჩემთვის სასიამოვნო თემაზე საუბარს, ალბათ თქვენთვისაც ასევე, კი ბატონო. თბილისის მეცხრე საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი ამირანი დღეს იწყება. პროგრამის შესახებ, სტუმრების შესახებ, სტუდენტების ნამუშევრების შესახებ, ყველაფრის შესახებ ვისაუბრებ დღეს სტუდიაში სტუმრებთან ერთად. დავით ჯანელიძე, სტუდენტური კინოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი, მარია სიჩანინი სტუდენტი და ჯაბა სიხარულიძე, სტუდენტური კინოფესტივალის დირექტორი, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანაშ 65 წელს, როცა პირველ კლასში შევხვდით მე და დათო ერთმანეთს, რომ ეთერში მასპინძელი ვიქნებოდი. მართლა ამდენს არ ცხოვრობენ, ამდენ ჩვენ მეგობრები ვართ, ასევე ჩვენს და მე მაინტერესებს, ვინმე არის ისეთი ადამიანი, ვინ ჩემი მეგობარი არ არის, ყველა რომ მოდის, ყველას იცნობ. ყველა სოლიდურად და ყველა. პატარა ქალაქია და საბედნიერო მეგობრები პირიქით, რომ ის ადამიანები, ვინც ემსახურებიან ქართულ კულტურას, ვინ ჩვენი სტუმრები არიან, ჩვენ პირადი ურთიერთობები გვაკავშირებს და წინა ფესტივალზე მეც ვიღებდი მონაწილეობას გახსნაზე. უკრავდი ასე ვთქვათ და ძალიან მიხარია რომ ფესტივალი არსებობს და ისე თქვენ მინდა რომ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ რა თემები იქნება, რა ფილმები იქნება წარდგენილი და თვითონ ფესტივალის გარშემო. წლიდან წლამდე ეს მასშტაბურობა იზრდება, ხო? დაინტერესება შესაბამისად უფრო მეტია, თუნდაც უცხოელი მონაწილეები. საერთაშორისო ფესტივალია პირველი. ხო, საერთაშორისო წლიდან წლამდე იზრდება მის მიმართ საერთაშორისო ინტერესი, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით ფილმები მოდის სასელექციოდ. წელს იყო 500-ზე მეტი ფილმი 50-ზე მეტი ქვეყნიდან და სელექცია, მე მგონი, ძალიან ხანგრძლივია. საკუთარ შრომატევადია, შრომატევადია ფილმის ყურება და არჩევა. რაღაც არის კრიტერიუმი, რის მიხედვითაც ირჩევა ეს ნამუშევრები? კრიტერიუმი არის ძალიან მარტივი. უნდა იყოს საინტერესო ნამუშევარი, ახალგაზრდული ხედვა და უნდა იყოს პროფესიონალური. კრეატიული. შედეგად სელექციის შედეგად 21 ქვეყნის 58 სტუდენტური ნამუშევარი მოხვდა უკვე საკონკურსო პროგრამაში, ხო? საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა. ეს რაც შეეხება უცხოელებს, და რა და რა ნომინაციებია იქ იმ ჩვენი მაყურებელი გავს. ეს 58 ფილმი არის ქართულის ჩათვლით და 21 ქვეყანა საქართველოს ჩათვლით. და ამ ფილმებიდან გამარჯვებულებს გამოავლენ ჟიური უკვე 4 ნომინაციაში. ეს არის საუკეთესო მხატვრული მოკლემეტრაჟიანი ფილმი, დოკუმენტური, ანიმაცია, ექსპერიმენტული ფილმი და თალკე გაიცემა გრან-პრი, ანუ ჟიური სპეციალური პრიზი. ჟიურიზე და მხოლოდ სარეჟისორო პრიზებია არ არის თავშოთ მიშტან ან ოპერატორის არის. როგორ არის? არის ასევე გაიცემა საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრისათვის დიპლომი, საუკეთესო რეჟისურისათვის გაიცემა დიპლომი, საუკეთესო ხმის რეჟისურისათვის გაიცემა. ანუ ყველა იმ სპეციალობაში, რომელიც ისწავლება. საუნდ დიზაინერი, ხო? ხო, რასაკვირველია, რომელიც ისწავლება. აი ეს არის შეიძლება ამირანის პრიზი, რომელიც არის ასევე სტუდენტების დიზაინით არის დამზადებული, არის მოოქროვილი, არის ნანკარი და არის საკმაოდ ძვირფასი და დიდი ბრძოლა მეტი სამპრესო. ნუ თავშინაარსიც არის ძვირფასი და პლუს ნაკეთობაც. ნაკეთობა ძალიან კარგია, ჩვენმა სტუდენტებმა თეა ვაწაძემ გააკეთა ეს და წარმოიდგინეთ, ეს იგზავნება ყოველწლიურად სხვადასხვა ქვეყანაში. ეს უსამნევი უკვე თქვენ მოგიტანეთ საჩუქრად, თითო რომ შემოუერთდეთ სტუდენტურ კვირეულს, ესეც თქვენ. შეიძლება ის შუათ და ჩათვალე თქვენ გვერდზე ვართ. უცხოელ სტუმრებს თქვენ გაუკავშირდით, თუ თვითონ ანუ პირიქით დაინტერესება მათი მხრიდან ხარ? პოპულარიზაცია როგორ ხდება საერთაშორისო დონეზე, როგორ ხდება პოპულარიზაცია? ხდება ძალიან უბრალოდ, ჯერ ერთი რასაკვირველია, ჩვენი სტუდენტები იღებენ მონაწილეობას სხვა საერთაშორისო კინოფესტივალებში და იღებენ ძალიან მნიშვნელოვან პრიზებს, რაც თავისთავად ქმნის უკვე ამ დაინტერესებას, იმიტომ რომ აბა როგორ ჩადის ვიღაცა მთავარ პრიზს აიღებს, უკვე საინტერესოა, ხო? რა საინტერესო იყო რომელი სკოლა ეს და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ხდება პირადი კონტაქტებითაც და უსაიტი არსებობს ალბათ ასე, ხო? საინტერესო ყველაფერი არის, მაგრამ პირველ რიგში ეს არის და და მთავარი, ვინც აქ ჩამოდის, მე როდესაც უკან მიდის, ძალიან ყובה, ხო? იქება სტუდენტსაც რასაკვირველია, მაგრამ თავარი სტუდენტია. მარიას როგორც ვიცი, წარდგენილი თავისი ნამუშევრის შუქნიშანი, ხო? მოდი მოგვიყავით ამ ნამუშევრის შესახებ და რეალურად სტუდენტისთვის რა მნიშვნელობა აქვს, როცა მონაწილეობ ასეთ მასშტაბურ უკვე საერთაშორისო კინოფესტივალში.
არის ეს შენთვის შანსი, რომ წინ რაღაცა გაიჭრა, თუნდაც გასცე საქართველოს ფარგლებს გარეთ და შენისახელო ყველა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის აბსოლუტურად ყველა მონაწილისათვის. იმიტომ რომ როგორც ძალიან 500 ფილმიდან აირჩა 58 და ეს უკვე დიდ რაღაცას ნიშნავს ყოველი სტუდენტისთვის, ყოველი ავტორისთვის. ჩემი ფილმი არის მხატვრული ექსპერიმენტალური ნამუშევარი. შეგლეგარც. უცებ ყველა ფილმზე გადავა. ეს კონი ესეთ შემთხვევა, როდესაც რაღაც ჩემი მუსიკა ერთ უხუნა ლაპარაკს წყვიტა, ვიცხებ ხოლმე მუსიკას. თემა როგორ შეარჩიე? თუნდაც მსახიობები და რას ეხება? რახან ჩვენ არ ვიცით, ბუნებრივია გვაინტერესებს და ალბათ მაყურებელსაც გაუჩნდა სურვილი. რა შეგვიძლია გითხრა იქამდე სანამ ფილმი? ეს ფილმი არის, ასე ვთქვათ, ცოტა ფსიქოლოგიური ჟანრის, ადამიანის ქვეცნობიერზე არის, მაგრამ საერთო ჯამში ეს არის ამბავი არჩემდგარი სიყვარულის და რამდენიმეჯერია, რამდენიმე ქრონომეტრაჟი რამდენიმე სტუდენტია. მოკლემეტრაჟია. საინტერესოა თვითონ მსახიობების შერჩევა, რაღაც კასტინგი გაიარეს თუ თავიდან ვეიცოდი, ვინ მიიღებდა მონაწილეობას? არა, იყო მსახიობი, რომელიც თავიდან ვეიცოდი და თვითონ როლი გათვლილი იყო იმაზე, რომ მინდოდა რომ მასე თამაშე, ასე ვთქვათ. და გოგონას შემთხვევაში გავიარეთ კასტინგი. Тоже ცოტა რთული იყო. როგორც არჩევა. Ну, მეორე მსახიობიც, ასე ვთქვათ, აზრების დამთხოვით შედგა ჩვენი თანამშრომლობა. გამოიტერესდი და ხა შენ ვიყავი ბატონი ევდარ შენგელაეს სახელოსნოში თეატრალურ ინსტიტუტში. ხა მე მაგწუს машин იყო ჩემი რა ვიცი მეგობრების დიდი ნაწილი სარეჟისტოზე ყველა ერთად სწავლობდნენ და მე მქონდა ბედნიერება რომ ხშირად დამეწერა მუსიკა ბავშვობიდანვე თქვენი საკურსო ფილმებისთვის თუ თვითონ არის ის საშუალებები რომელიც იყო დაუშვათ მაშინ საკურსო ფილმების გადაღების დაფინანსებასთან დაკავშირებით თუ რამე პრობლემები არის აი ეს მაინტერესებს რა საკურველია ისეთი საშუალებები არ არის იმიტომ რომ იმ დროს ბაზა იყო კინოსტუდია ჩვენი ნამუშევრებიც იქნებოდა ზოგადად კინოსტუდია ქართულ ფილმში და ეგ იყო სერიოზული ბაზა. ეს აღარ არსებობს შესაბამისად ამ დღევანდელ სტუდენტებს ბევრად უფრო მწირი საშუალებები. ეს მაინტერესებს და სწორედ ამაც იყო ჩაღეზია უკვე რა ძირით 80% უკვე აი თავიანც იყო ჩაღეზია. ჩვენ პროფესიის ადამიანებს მინდა ეთერის უთხრა რომ თუ საშუალება აქვს მუსიკას რო უფასოდ დაუწერონ თავი სტუდიები შეთავაზონ, იმიტომ რომ ეს არის ქართული კინოს გვერდზე დგომა, მე მემაჩინა სტუდენტების გვერდზე დგომას და ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ხდება დათო და ხდება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი ადამიანი აღმოჩნდა გვერდით, იმიტომ რომ რასაკვირველია თეატრალურს არა აქ იმის ფინანსური საშუალება, რომ რეალურად დააფინანსო. ჩემ დროს, როდესაც მე ვიღებდი დიპლომს, იყო 15000 მანეთი, ეგ არის უზარმაზარი თანხა დღევანდელი გადასახადიდან და ამათი ვთქვათ დღევანდელი სტუდენტების სადიპლომო ნამუშევრები 1500 ლარით ფინანსდება, რაც პრაქტიკულად არაფერი არ არის. შესაბამისად, რომ არა ეს ადამიანები, ვინც თავაზობს სტუდიას, სხვადასხვა ტიპის დახმარებას, ტექნიკურს და ასე შემდეგ, იგივე მაგალითად ეროვნული კინოცენტრის ხარჯზე ხდება. ხო, რა საკვირველია რა, ეს ხარდაჭერა აქვს, მაგრამ ეს არ შეიძლება ასე იყოს ყოველთვის, იმიტომ რომ ძიას ფიქრობდი რომ აი რაღაცა ალბათ ფონდები უნდა შეიქმნას სწორედ იმ მეცენატებისთვის რომლებიც დაუშვათ ქართული კინოს განვითარებას, ქართული თეატრის და ასე ნუ რომ არ შემიზღუდოთ ახლა ამ შემთხვევაში კინოზე ვლაპარაკობთ და კინო განსხვავებით ყველა დანარჩენი დარგისა პლუს ყველაზე დიდ ფულს მოითხოვს თავის პროდუქციის გამოსაშვებად. ეს არის ზარმაზარი ქარხანა, ყველაზე ძვირადღირებული რამეა, მაგრამ ამავე დროს საერთაშორისო თქვათ იმიჯისთვის ყველაზე უფრო ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ პლუს ფული შემომტანიც თუ გაიყიდა. ხო, ეგეც არის ცხადია. ჩვენ დავიწყეთ ჟიურის წევრებზე საუბარი, ბუნებრივია გვაინტერესებს ვინ არიან ჟიურის წევრები, ვინ აფასებენ. კი, ჟიური საერთაშორისოა, ყოველწლიურად იცვლება მისი წევრები. წელს ყავს მიუნჰენის, სარაევოს, პეკინის და კიშინევის კინოსკოლების წარმომადგენლები. ესენი არიან პროფესორები, რომლებიც ასწავლიან თავისი ქვეყნის უმაღლეს სასწავლებლებში და აი ამ სპეციფიკა ზუსტად მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორია, რომ პროფესორები აფასებენ მათ და არა მაგალითად ვინმე ცნობილი რეჟისორები, მსახიობები თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ფესტივალი არის ძალიან კონკრეტულად სტუდენტ
ტური და პირველი რაც ფასდება არის სასწავლო პროცესი, ანუ ისწავლა, რომელსაც ისინი იღებენ, მაგრამ პროცესში დავამატებდი კიდევ, რომ თავისთავად ეს პროფესორები ძალიან ცნობილი რეჟისორები არიან, მაგალითად ჩინეთის კინო აკადემიიდან არის ჩამოსული ქსაიფეი ასეთი პროფესორი, რომელსაც ორჯერ აქვს მოგებული ბერლინის ფესტივალი, ერთხელ ოქროს დათვი აქვს მიღებული. შენს გაქვს დათო მონპელიე მოგებული და მანგეივი ასე ხო? არა, აქვს პარამეზე არის. დათოს ამ ფესტივალი ჟიურიში. ერთს აქვს მონპელიეს თავარი პრიზი მოგებული, მეორეს მანგეივის ორივე ძალიან ცნობილი კინო ფესტივალი. და სხვადასხვა მე ვარ კონკურენტორი. მგონია რომ ეგ ეს მნიშვნელოვანია, რომ გარდა იმისა რომ ესენი თავიანთ სასწავლებელში ძალიან წარმატებული პროფესორები არიან, ამავე დროს ძალიან კარგი პროფესიონალები არიან. მე გულისხმობ კინემატოგრაფისტები, რეჟისორები და ასევე ნენად დეზდარევიჩი ძალიან ცნობილი რეჟისორი, ну, რა ვიცი, ყველა. ეს ძალიან საცხარულო, იმიტომ რომ ეს გვარი ჩანაცვლება, ну, ეს რა თქმა უნდა, არ ჩანაცვლება, ტექნოლოგია და დაუშვით ინტერესი ფესტივალიდან გამომდინარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის რაღაცნაირი სტიმული სტუდენტებისთვის, რა. და რეალურად არის საშუალება, რომ ახალი ნიჭიერი სახეები აღმოვაჩინოთ, ხომ? შემდეგ უკვე როგორ გრძელდება მათი კარიერული წინსვლა? შეიძლება ითქვას, რომ ფესტივალი არის ერთგვარი ტრამპლინი მათი შემდგომი განვითარებისთვის, რომელიც მათ აძლევს რაღაცა publicity-ს, ასე რომ ვთქვათ, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი საქმე არ არის უკვე მათი კარიერული ზრდა, ეს უბრალოდ შესაძლებლობა არის. კი, მაგრამ ამირანის მერე დაიძრა ძალიან ბევრი სტუდენტი, ხო, ისინი და მიიღეს უკვე საერთაშორისო რასაკვირველი ემეტო. ისე ფიქრობდა თუ? აი დაუშვოთ, ან შეთავაზება იყოს თუნდაც კულტურის სამინისტროზე, კინოცენტრზე, რომ თავი გრან-პრის ვინც აიღებს, დაუშვოთ, რომ დაუფინანსდეს რაღაცა პროექტი. აი ესეთი ინტერესი პრიზი ამ სახით რო გაიცემოთ, ეს ფანერად არის ეგ ამბავი. ჯერ ერთი ეროვნული კინოცენტრი ძალიან გვეხმარება სადიპლომო ნამუშევრებზე, იმიტომ რომ ცალკე კონკურსი ცხადდება სპეციალურად ესე სადიპლომო ნამუშევრებისთვის. აქაც რასაკვირველია, ყველა ვერ ფინანსდება, მაგრამ წელს დაფინანსდა მაგალითად 7 ფილმი, არა? ესე მახსოვს, მარია, რამდენი ფილმი იყო? არა, ხატრული 7 ხატრული ფილმი დაფინანსდა კინოცენტრის მხარდაჭერით. ის რომ ხარისხი მაღალია, ეს სწორედ აი ეგ დამატებითი კი და ერთი სტიმული, იმიტომ რომ უკონკურსოდ, იმიტომ რომ ნებისმიერ ფონდში, სადაც არ უნდა შეიტანო უცხოეთში და ამ გამოცდილებასაც იღებენ სტუდენტები და სამინისტროში მაგალითად ეხა მახსოვს, აქ თქვენ მასტერ კლასებიც გაქვთ, მოწვეული პედაგოგები ძალიან, მე ვატარებდი მასტერ კლასებს კინო მუსიკასთან დაკავშირებით. რომ თქვენ ციხავით გამოსადაში ფასბინდერის გამოსახულება მოიტანე და მე სამი სხვადასხვა მუსიკა დავადე შეცვალე დრამატურგი. საინტერესოა, მაშინ მასტერ კლასებზეც გავამახვილოთ ყურადღება, ბუნებრივია წელსაც. ხო, ძირითადად წილად მაინც რეჟისურაშია წელს მასტერ კლასები, მაგრამ ასევე დღეს ატარებს პეტერ სლანსკი, არის მიუნხენის კინოსკოლის პროფესორი, შეატარებს. ეს ფესტივალის საზღვრებშია, ხო, ეს მასტერ კლასები? ყველა მასტერ კლასი ტარდება ფესტივალის ფარგლებში. და თავისუფალი დასწრება ისეც უნდა უთხრათ. საერთოდ ფესტივალის მთავარი აზრი არის ის, რომ ის არის ღია კარით, მასზე დასწრება როგორც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებს, ასევე სხვებსაც შეუძლიათ. ეს არის თეატრალურის მეორე კორპუსი, აღმაშენებლის 40 ნომერში, სადაც ღიერე ეზოში ღიაცის და ის ის ვთქვათ მაშინ, რომ ესე გახსნაზეთ, გვაქვს კიდევ სამხატვრო აკადემიის სტუდენტების ნამუშევრების გამოფენა, ძალიან კარგი ნამუშევრებია, დღეს დაიკიდა სწორედ და არის არაჩვეულებრივი ნამუშევრები, ესე რომ ეს ვთქვათ სახელოვნებო უმაღლესი სასწავლებლების ურთიერთობაც რაღაცნაირად კარგია. სხვადასხვა მე ხა ჩემი, იმიტომ კი არა, ჩემი მეგობარი და პირველი კლასიდან მეგობრები ვართ. დათოს ჰქონდა თეატრალური სარდაფი, სადაც ასევე მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ იქ არა მარტო კინოთეატრში იყო დაკავებული მუსიკით, ლიტერატურული საღამოებით, ფერწერით, საგამოფენო დარბაზად კეთდებოდა ეს სივრცე და მნიშვნელოვანი იყო 90-იანების ცხოვრებაში. როცა მკვდარი იყო, თქვა ყველაფერი, თქვა რაღაცა. მეც მახსოვს ძალიან კარგად, მაშინ დათოს არ ვიცნობდი, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი იყო ქალაქში და არა მარტო. მე მაგათ გულიწყვეტით უყურებ ხოლმე იმ შენობას, რომ გავლი დრო აღარ არსებობს, მე რაღაცა 2 წელს მანძილზე ვატარებდი მასტერკლასებს. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ახლა არის
ამირანის დრო. ახლა ამირანის დრო. დღეს იწყება და როდის დასრულდება? ამირანმა მეტი დაიდო ბრალად. 6 ივნისს დასრულდება. თავი არის რომ დასწრება თავისუფალია, ასე რომ იბრძანდით იხილეთ ფილმები და ისიამოვნოთ და გაიგეთ რა იღებენ ახალგაზრდა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ უკვე ვისაუბრეთ განათლების პრობლემებზე, რომელიც საქართველოსშია. რაც არის სწორედ იმაზე რაც ვცხოვრობ. კი, ლოგიკურად შეიძლება ითქვას რომ ვაგრძელებთ თემას, დაგვეულდეთ რამდენიმე წუთში და უბრუნდებით. დიდი მადლობა.